Chakra Chukebi. Rechteba. Argus Minchemi, Rechteba. Rechteba, Rechteba. Zirpaso, Radium Smenelebo. Diktatorului regimii, Tav Hobinia. Prezidenti, aeroportul teritoriidan, სახელმწიფო ლიმუზინით მიიმალ. They are our president. Ბეჟენი ბაბუ. შენ ჩემი შვილი შვილი. სამფოფელის შეტყობინებისთვის ჯილდო მილიონ დოლარამდე გაიტანა. ზაიდანღაც მეცნობ. ვინ არიან ჩვენი მტრები? ხალხი, ჯარისკაცები. სულ ყველა ვინ ჩვენ გარშემო გასაგებია, რეგე? მარია მომენატ და თქვენ ობწყინვალება. თქვენ ობწყინვალება აღარ განიცხადეთ.